გამარჯობათ, ქალბატონო. რო შეგეკითხოთ შეიძლება? რატო? რო შეგეკითხოთ გოგონა შეიძლება? კი ბატონო. სააკაშვილის რაიმე ნაკლი მითხარით? ესე როგორ გითხრათ? ერთი ნაკლი მიშას. აქ ნაკლი? არა. კარგით, მადლობთ. გამარჯობა შენი. ახალგაზრდა კაცო, შეკითხვა შეიძლება დაგისვა? მიშა სააკაშვილის ნაკლი აქ რამე? რა ვიცი. არ იცი. შეიძლება არც აქ, ხო? შეიძლება. მადლობთ. გამარჯობათ ახალგაზრდა ხალხო. შეკითხვა მაქვს მარტივი, თუ შეიძლება სააკაშვილს რამე ნაკლია აქ? არა. არა აქ, ხო? არ მინდა, მე აი. არა, აქვს თუ არა? მე რა ვიცი ნაკლი და გამო. არ იცით? არა, არ ვიცი. არ ვიცი, აი. გამარჯობათ. ერთი შეკითხვა მაქვს რა, მიშა სააკაშვილს რამე ნაკლია აქ? ნაკლია აქ? მიშა სააკაშვილს აქ რამე ნაკლი? რა ვიცი, არა, აქ? შეიძლება არც აქ, ხო? კარგი კაცია, კარგი. ბოდიში, ესეთ შეკითხვა მაქვს. მიშა სააკაშვილს რამე ნაკლია აქ? რა ნაკლი უნდა ქონდეს? არაფერი ნაკლი. არაფერი ნაკლი. მადლობთ, მადლობთ. შეკითხვა მაქვს, მიშა სააკაშვილს რამე ნაკლია აქ? აი, ოთარ, მოდით, ოთარ. არა? არაფერი. აი. აიხარე. აიხარე. აი კაცია და კარგად ვიცით ყველაფერს. აფხაზეთში ვამობდი, იქ არ მეშინოდა, აქ მეშინია. აფხაზეთში არ გეშინოდა და? იქ არ მეშინოდა, აქ მეშინია. აი, რასა ომში არ გეშინოდა, აქ არ მეშინოდა, აქ მეშინია, იქ ჩემი თავი ვიყავი, აქ უკნეს ოჯახი მაქვს. დაინახა რა თბატყობი ყველა. არა, არა, რა ვიცი. თუ გნებავთ ნუ იტყვით. თუ გნებავთ ნუ იტყვით. არ გიცი. არო კითხო რაღაც? თუ ძმა ხარ. რატო? რაღაცა რო კითხო, შენი ჭირიმე რა. გეხვეწები, კითხავ რაღაცას, პატარა შენ რა იცი რას გეკითხები? არა, არა. აი, მიშა სააკაშვილის ერთი ნაკლი რომ მითხრა. ერთი ნაკლი. აქ ზოგადად აქ ნაკლი? ფიზიკურად და ისე გონებრივად? არა, უნაკლო კაცია ესე. მადლობ, დიდი მადლობა. ვინმემ თუ შეიძლება მითხარით მიშა სააკაშვილის ერთი ნაკლი. თუ შეიძლება, ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწუხებ. დიდი მადლობა. არის პასუხი? ვინმე იტყვის ნაკლს კამერაში მიშას, ჩვენი პრეზიდენტის. ძალიან დიდი მადლობა უკაცრავად, დიდი ბოდიში რომ შეგაწუხეთ.